მოგესალმებით, ეს არის პოდკასტი მერე და მე თქვენი წამყვანი ირინა ქიქოძე ვარ. სანამ პოდკასტს დავიწყებდით, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი პოდკასტი იწერება პოდკასტ კორნერში. და ახლა გადავიდეთ ჩვენ სტუმარზე. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის ნინო ჩხეიძე. ძალიან მიხარია, რომ აქ ხართ. როგორ გეკითხოთ? კარგად და მაინტერესებს როგორ წარიმართება ჩვენი პოდკასტი. კეთილი იყოს ჩემი ფეხი. კეთილი იყოს, ნამდვილად ძალიან გამიხარდა, რომ დამთანხმდით, აი მართლა პოდკასტში და ყველგანაც ვიტყვი, რომ ისეთი ამერიკა, იმიტომ რომ ახალგაზრდა თაობა რო ინტერესდება ჩემით და ჩემი სიმღერებით, ძალიან მახარებს. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ ყველაფერი წინ მაქვს. ჩემს ძალიან დიდხანს გაგრძელდება ეგ ყველაფერი. მადლობა. მოდი დავიწყებ, აი უფრო ბავშვობიდან, რომ წავიდეს ესა. როგორც ვიცი, დედა თქვენი იყო მათემატიკოსი და მამა თქვენი ეკონომისტი. ეს მუსიკისადმი სიყვარული, აი საიდან მომღერალი როგორ გამოხვედით? იცი რა, მამა მღერის, კარგად უკრავს გიტარაზე და ეს მუსიკის სიყვარული მამამ პატარაობიდანვე ჩამინერგა. მახსოვს რომ ვიცინებდი გიტარით მიმღეროდა ხოლმე რაღაც სიმღერებს. მე და ჩემი ძმასაც, ჩემი ძმა ჩემზე კარგად მღერის. აი არაჩვეულებრივად და ძალიან გული მწყდება რომ რაღაცა არ განავითარა. მაგრამ და სულ მახსოვს ხოლმე რომ ბავშვობაში ჩემზე მაღალი დიაპაზონი ჰქონდა და ჩემზე წვრილი ხმა და ისე მინდოდა რომ ისეთი ხმა მქონოდა. და მოკლედ მამასგან მაქვს ეს სიმღერის ცოდნაც, ნიჭიც და ყველაფერი. თუმცა, რატომღაც ყველას გონია და მეც ასევე ვფიქრებდი, რომ ესეთი აშუღური სიმღერებს მღერის მამა და ჩემ ოჯახში არ იყო ესე, აბსოლუტურად სხვა ანუ უფრო მამაჩემი ბიტლსების ფანი იყო, რაღაც ბენდში უკრავდა, თავის ბენდი ყავდა გაკეთებული და უფრო აბსოლუტურად განსხვავებულ მუსიკას, უცხო ენოვან მუსიკას მასვენებდა და ქართულებიდან ივერიის რეპერტუარი იყო. და სხვათა შორის სულ მერე დედაჩემი მეუბნებოდა, რომ აი სულ ფიქრობ, აი საიდან მოიტანა ეს სიმღერები, აი საიდან იცოდი, საიდან ხო, მაგრამ რატომღაც დალექილი იყო ჩემში, აი არ ვიცი, ალბათ გენეტიკა თუ რა არის, არ ვიცი. მე სოლაკში გავიზარდე, მაგრამ რო გითხრა რომ ეხლა ჩვენთან სოლაკში იყო მსგავსი მუსიკები, არა. მაგრამ ძალიან მიყვარდა, მე ვაგროვებდი ფირფიტებს. და ძალიან მიყვარდა მედია ციციგური და ცინუკი დადიანი რომ მღეროდნენ მსგავს სიმღერებს და ვფიქრობდი რომ აი ესე გამომივა. რატომღაც სადღაც გრძნობდი ამას და ვსწავლობდი ყველა სიმღერას ფირფიტებს და მე აქედან დავიწყე რომ მე რო დავიწყო უკვე ბევრი ვიყავი, მაგრამ ვიცი როგორ მქონდა ბავშვობიდან საქმე მქონდა სამსახურობანას ვთამაშობდი და ყოველ დღე უნდა გამერჩია ერთი სიმღერა ქართული, ამომეწერა ტექსტი, ამეწყო ფორტეპიანოზე, მემღერა, დამემუშავებინა და მახსოვს ბევრი რეულები მქონდა და თითქოს რაღაცა საქმე გავაკეთე. ეს იყო სიამოვნება და თამაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ისე გამომადგა. დავატრანსფორმირე კიდევაც სადღაც და რაღაცა დავააფირმაციე ჩემი თავი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ გავხდი მომღერალი, რომ ვერ წარმოვიდგენდი ვერასდროს ამ სიმღერების შეგროვებით დავატრანსფორმირე, რომ მაქვს ორი რადიო. ორი რადიო? კი, და ასე რომ ანუ ტყუილად არაფერი არ ხდება რა, რაც არის. და ძალიან მნიშვნელოვანია, ის ვფიქრობ ხოლმე, რომ ბავშვს არასდროს არ უნდა დაუშალო, აი თავის გატაცება თუ რაღაც, აი ხო შეიძლება თქვა დედაჩემს თქვა, რომ არა დაჯექი მათემატიკა იმეცადინი ან ფიზიკა ან ქიმია დაჯექი იმეცადინი და ეს არ გააკეთო. მაქსიმალურად ხელს მიწყობდნენ ჩემი სურვილების განხორციელებაში და ვფიქრობ, რომ ძალიან სწორია, ხო. ძირითადად ეგრე უნდა იყოს რეალურად, იმიტომ რომ რამდენი ისტორია მსმენია, რომ აი ჩემებს არ უნდათ, მაგრამ მე მაინც. ხო, აი სხვათა შორის არაფერი დაუძალებიათ ჩემს მშობლებს. ჩემ ცნობილ იმ ცურვის ისტორიას თუ არ მოყვები, რომ მოყვებით გთხოვთ. მოყვები იმ დღესაც, მაგრამ მოყვები, ბევრი რაღაც კურიოზები მემართებოდა, მაგრამ რატომღაც ჩემ ოჯახს უნდოდა ძალიან რომ ცურვა მცოდნოდა და სპორტული ყოფილიყავი და ბავშვობიდან ვიყავი ძალიან არასპორტული და
ნუ მოკლედ რომ მოყვე მთელი ბავშვობა მატარებდნენ ცურვაზე 2-3 წელი და თან მაშინ ის პერიოდი იყო რომ შუქი არა, ტრანსპორტი არა, წყალი არა, არაფერი და ამ წვალებაში სოლაკიდან ვერაზე ფეხით მივდიოდი ტყინვაში, თოვლში და 3 წელიწადში იყო დიდი ღია გაკვეთილი, სადაც მთელი ოჯახი მოვიდა, რომ ენახათ ბავშვი როგორც სურავს და ნუ მოკლედ მე ვერ გავუშვი, აი იმ დაფას ხელი ყო იცი ბავშვები რაღაც როგორც კამერა არის ისე და ყველა ბავშვები რომ გადახდნენ და დელფინები ვიცურავდნენ, მე აი ესეთ გაფუნით წლის ვიყავი და მე მაგის მერე ესეც აღარ დამაძალეს, მაგრამ სხვა მხრივ, აი თუნდაც ფიზიკა იქნებოდა, მათემატიკა, ქიმია, არასდროს არ დაუძალებიათ, პირიქით ხელს მიწყობდნენ, რაც მომწონდა და მიყვარდა და მიყვარდა მუსიკა ძალიან. მიყვარდა თეატრი. და ყოველ შაბათ-კვირას თეატრში დავყავდი ბებიას, თეატრში, რუსთავის თეატრში, ოპერაში და აი სულ მაინტერესებდა კულისებში რა ხდებოდა, აი ეს ფარდა ოპერაშიც რომ აიწეოდა, ბებიეჩემი იყო ინჟინერი და ეს ფარდის პროექტი რაც არის ოპერაში ბებიას გაკეთებულია და აი სულ უყურებდი, როგორც აი ჯადოსნური სამყარო იყო ჩემთვის, რომ რა ხდება ეს ფარდა არ როგორ იწევა მის მიღმა რა ხდება ნეტამ მსახიობები რას გრძნობენ და აი იმდენად მიტაცებდა ეს ყველაფერი რომ რო კითხა ვოცნებობდი ანუ მორიდებული ვიყავი ძალიან და მორცხვი და ვერ ვოცნებობდი იმიტომ რომ ვერ წარმომედგინა ნერვიულობისგან როგორ შეიძლებოდა რომ მე სცენაზე გამოვსულიყავი ვერ წარმოვიდგენდი მაგრამ ეს იყო ჩემთვის ჯადოსნური სამყარო სხვათა შორის ბავშვობაში იცი რა მიყვარდა კიდე ალბათ ყველა ბავშვს უყვარს სკოლაში ფეხით დავდიოდი და ძალიან მიყვარდა სოლაკში გადაწეული ფარდები რო იყო ეს შეხედვა სახლებში მეც მიყვარს აი კორპუსებშიც რო ჩანს ხოლმე აი მიყვარს მაინტერესებს გონია რომ ყველა სახს თავისი ისტორია აქვს და ეს სულ მაინტერესებს ეხალაც აი რო ვუყურებ ხოლმე ვფიქრობ რომ ნეტა იმ ოჯახში აი რა ხდება ის კი რა რომ კონკრეტულად რა ხდება აი უხარიათ რა შვებიან აი ხო და რა საინტერესო რომ წარმოგიდგენ რამდენი სინათლეც არის ანთებული იმდენი სხვადასხვა ისტორია იქნება და სხვადასხვა განწყობა და ძალიან მაინტერესებს ბავშვობიდან ესეთი რატომღაც ბავშვობაზე გამახსენდა მართლა პირველად მოვყევი ეს არა მართლა ძალიან საინტერესო სახლში რა ხდება ყველა სახლში სხვადასხვა ისტორია და დატვირთვა და ძალიან საინტერესოა და წარმოიდგინეთ სულ ყველგან იქნება სხვადასხვა სიტუაცია რო დაუფიქრდე შეიძლება გადავხვიდე ჭკუიდან ისე ფილმი იქნება ძალიან საინტერესო არა მაგაზე რომ ერთ კორპუსში რა ხდება მოდი სერიალი გადავიხოთ დაგვიკავშირდით თქვენ ახსენეთ რომ აი ჩემ სახლში რეალურად მამა ჩემი მღეროდაო და აი ბიტლსი და სხვანაირი ჟანრი იყო რეალურადო და თქვენ ესე განცალკევებულად ამ ქალაქურ ჟანრს რეალურად ნელ-ნელა ეპარებოდით. აი რატომ მაინც ქალაქური ჟანრი? აი ზუსტად ამიტომ გრძნობდი რატომღაც შინაგანად რომ კარგად გამომივიდოდა. ჩემი ხმის ტემბრიდან გამომდინარე სულ ვუკრავდი პიანინოზე, აი სულ რო გათენდებოდა, დავჯდებოდი, ისეც დავდიოდი მუსიკალურ სკოლაში, მაგრამ კლასიკის გარდა აუცილებლად ყოველ დღე 2-3-4 საათი ვუკრავდი გაუჩერებლად და ანუ დავმღეროდი და ხო ხდებოდი აი თქვა რა გამომდის კარგად უფრო თქვა რომანსული ტიპის სიმღერები აი აბსოლუტურად ყველა სიმღერა ვიცი ქართული რაც კი არსებობს ძალიან მაგარია მაგრამ აი სხვა ტიპის სიმღერებში ვერ გამოვარჩევდი ჩემს თავს. ანუ ვფიქრობდი, რომ ჩემზე უკეთესად ძალიან ბევრ ადამიანს გამოსდის. არა, ეს იმას არის, რომ ეხლაც გამოსდის ჩემზე უკეთესად, მაგრამ აი მე თვითონვე მომწონდა ყველაზე მეტად ამ ჟანრში ჩემი თავი. იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ იყავით პირველი ადამიანი, ვინც რეალურად ეს ქალაქური ჟანრი, ასე ვთქვათ, ჩვენამდე მოიტანა. რამდენ ანუ კრიტიკას პირველი შეიძლება თქვენი თავი ჩვენთვის ანუ ქალბატონი აი თქვენ გქონდათ ნახსენები აი სარკასტიკაში მახსოვს რომ
მე შემიძლია თამამად თქვა რომ ესეო ქალაქური ჟანრი მე შემოვიტანე, მაგრამ კრიტიკა ძალიან ბევრი მომხვდაო და ეგ მინდა რომ ჩაშალოთ. იცი რა, ქალაქური ჟანრი ერთია, რომელიც თქვათ არის ძველი თბილისურ აშუღური თუთუკებზე, უფრო ესეთი აკუსტიკური ჟღერადობის. შემდეგ უკვე რო დავიწყე კარიერა ჩემი, სიმღერების ჩაწერა, ცოტა მხიარული სიმღერები, თქვათ აი როგორ გითხრა, მანამდე ანუ სანამ მე ასე ვთქვათ, გავხდებოდი პოპულარული, იყო 90-იანები, პოპი, უფრო ტრენდული. მანამდე იყო ქალაქური მუსიკა, აი რუსუდანსების კვერაძე, მსგავსი კომპოზიტორების სიმღერები და მერე იყო ქართული პოპი, რომელიც ძალიან პოპულარული იყო. და ეს სცენაზე გასართობ, ასე ვთქვათ, საქეიფო გასართობ სიმღერებს არავინ არ მღეროდა, ნამდვილად თამამად შემიძლია ვთქვა. და რო დავიწყე დიდი კრიტიკა მოყვა ამ ამბავს და მარტო გასართობ საქეიფოს კი არა, თუნდაც აი დუდუკი რო იყო, დოლი რო იყო არანჟირებაში, ამბობდნენ რომ არა, ნუ ეს რა არის და ცოტა არ გამოიტანო და ვიცი რა არის, რო გითხრა ხა ამ რამე ჩემს ზეგავლენა იქონია ან გავითვალისწინე ან არ გავითვალისწინე, არ იყო ესე. მე რასაც მინდოდა იმას ვაკეთებდი და ყოველთვის მინდა ურჩიო კიდევ ერთხელ გავიმეორებ ყველას, რომ ახალგაზრდებს თავის თავში დარწმუნებულები იყვნენ, რასაც აკეთებენ და აუცილებლად იქნებიან წარმატებულები. არასდროს არავის აზრს არ უსმინონ. თავია შინაგან ხმას უსმინონ, თავიანთ შინაგან ხმას. ან თქვენს რო დაგეჯერებინათ, რეალურად აქამდე არ მოხვიდოდით. ეგრე ფიქრობ? რა თქმა უნდა, არ მოვიდოდი, დავითრგუნებოდი, ჩავიკეტებოდი და ალბათ ამასთაგში ვიქნებოდი ცოტა გაბოროტებული, იმიტომ რომ ვერ გამხორციელდებოდი. და აუცილებლად დათრგუნული და ცოტა გაბოროტებულიც ვიქნებოდი. და ისიც არის, რომ ის არ იქნებოდით რეალურად ვინც ხართ. რა თქმა უნდა, კი. და ეგ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ინდივიდუალურობა ძალიან აკლია რეალურად. მე ძალიან მიყვარს ინდივიდუალური ადამიანები. ცე ყველაფერში ადამიანი შეიძლება გადასარევად აცხობდეს ნამცხვარს, იყოს გადასარევი დიასახლისი. რა ვიცი, აი ბევრი ნებისმიერ პროფესიაში, მაგრამ ჩემთვის თავარია იყოს ინდივიდი და არ ბაძავდეს, რაც ამ დროში ძალიან რთულია სოციალური მედია და ამდენი ზეგავლენის ქვეშ ვართ, ინფორმაციული ზეგავლენის ქვეშ ვართ, ძალიან რთულია, რომ დაიჭირო შენი თავი. მე ეხლა ჩემი თავიც ძალიან ბევრჯერ დამიჭერია, რომ არ ვიყო თუნდაც იმ მოდის ტრენდების მსხვერპლი, არ დავემსგავსო მასას, ქცევაში იქნება თუ აბსოლუტურად ყველაფერში რა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევინარჩუნოთ ინდივიდუალიზმი. და თქვენი გალამაზი ადამიანი, როცა თვითონ ის არის, რაც არის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიღაცას რო ერგები რეალურად და გონია რომ აი ეგეთი მინდა რომ ვიყო, მე შენ თავს კარგავ და ძალიან ცუდი შესახედიც არის შინაგანადაც ადამიანისთვის და ის თვითონაც დაძაბულია მე ადამიანი მასეთ მდგომარეობაში. ძალიან ცუდია ნამდვილად. თქვენი გამოცდილებიდან მაინტერესებს, რამდენად რეალურია ეს ქართული მუსიკალური ინდუსტრია და რა შეიცვალა თქვენი დაწყებიდან, აი იმ დროს როდესაც დაიწყეთ და ეხლა, ანუ აი რას გამოარჩევთ ესე? რას გულისხმობ, რამდენად რეალიზებულია? რამდენად რეალიზებულია, რამდენად აი კონკურენციულია რეალურად, აი რამდენად ის არის, რასაც ჩვენ ხედავთ. იცი რა თქმა უნდა, ხა ჩვენ სფეროს ძალიან უჭირს და ფიქრობ, რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ესეც შეიძლება. ესეც აქედან გამომდინარეც არ არის გასაკვირი. თუმცა აი სულ ამბობენ რომ აი არაფერი არ ხდება, ხო? აი ხო არის ხოლმე რაღაც ეს ტრენდული წუწუნი. მაგრამ არასოდეს არ ველოდები რომ რამე მოხდება. ან ვინმე ჩამსვავს კონცერტში, ან ვინმე რამეს გამიკეთებს, ყოველთვის ვაკეთებ ჩემ გასაკეთებელს მე. ყოველთვის წერ თვეში ერთხელ მაინც მაქვს ახალი სიმღერა. ყოველთვის მაქვს ახალი ფოტოსესია. თუ ვერ ვიღებ ვიდეო რგოლს მაღალ ბიუჯეტიანს, იმიტომ რომ არ მაქვს საშუალება დავიღებ სადა ვიდეო რგოლს,
აქტიური სოციალური მედია მაქვს რაც ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა. რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემს საქმეს ყოველთვის ვაკეთებ და აქედან გამომდინარე მე ყოველთვის მაქვს კორპორატიული დაკვეთები, მიწვევები და პლუს ამას ბონუსად თუ კონცერტზეც დამიძახებენ, ეს ახალი წელი იქნება თუ რაიმე სხვა მადლობელი დავრჩები, მაგრამ თუ არ დამიძახებენ, არც განოწყენდები, იმიტომ რომ მოლოდინი არ გაქვს. ხო, მოლოდინი არა, მე მაინც ჩემს საქმეს ვაკეთებ რა. როდის იყო ისეთი მომენტი, როდესაც იქცენ, რომ აი გამომივიდა. გამომივიდა, არა. აი დღეს ვფიქრობდი ზუსტად, რომ მე ვფიქრობ, რომ მაგას ადამიანი რომ იფიქრებს, ალბათ უკვე იქ დამთავრებულია მისი კარიერა, იმიტომ რომ მე ყოველთვის უკმაყოფილო ვარ ჩემი თავით. ყოველთვის მგონია რომ რაღაცას ისე არ ვაკეთებ. აი ეხლა მაგალითად ჩემ თავს დავალება დაუწესე, რომ აი ყოველ დღე აუცილებლად ვოკალში უნდა ვიმეცადინო 1 საათი მაინც. და აი სულ რაღაცა დავალებებს ვუწესებ ჩემს თავს და ეხლაც გამოწვევის წინაშე ვარ, იმიტომ რომ მინდა რომ კონცერტი გავაკეთო ძალიან და ამაზე უნდა ვიმუშაო და გამომივიდა ამას ჯერ ადრე ამის თქმა. ალბათ უფრო რომ ასაკში შევალ მე. საინტერესოა და თქვენ ეხლა არ შემიძლია რომ არ ვთქვა რომ თქვენ ჩაწერეთ დუეტი AI-სთან ეგრეთ წოდებულ ხელოვნურ ინტელექტთან. საიდან წამოვიდა ეს აზრი, როგორ განხორციელდა? ეგ ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ TikTok-ზე აჭრელებული იყო. TikTok-ზე სხვათა შორის რეკორდი მოხდა. TikTok-ზე არა, სხვათა შორის Instagram-ზე ყველაზე მეტი ნახვა დააგროვა პირველად ამ სიმღერამ, რაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ჩემს პლატფორმებზე ყველაზე აქტიურად Facebook-ზე და TikTok-ზე ვარდება ხოლმე სიმღერა და Instagram-ზე არ ველოდებოდი. და ისეთი ამბავი წამოვიდა Instagram-ზე და მერე მოყვა TikTok-ი. ну მე მაქვს სტუდია ჩემი საკუთარი, სადაც მუშაობენ ადამიანები და ну ეს ხელოვნური ინტელექტი როდესაც შემოვიდა, თავიდანვე მივყვებით ამ ამბავს, რაც გროკია თუ GPT თუ რაღაცა ყველაფერი რა მოკლედ ამ ტრენდებს. ისედაც რაც ხდება სოფლიო ბაზარზე და YouTube ჩარტებში, ამასაც ყოველთვის თვალს ვადევნებ, ვინ არის ჩარტში, რა სიმღერები მოსწონთ და ასე შემდეგ. და ერთ დღეს ვთქვით, რომ აი მოდი რამე სიმღერა მოვსინჯოთ, აბა ჩემს სიმღერას როგორ იმღერებს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც წაღვერდა თბილისი. ну ისე მოუხდა კანი ვესტის მანერით არის ეს დამღერი. ყველას გონია რომ მისი ხმა, მაგრამ ეს არის მანერა. და აი რომ მოვისმინეთ და მოვთხარი გამომიგზავნეთ მეილზე ეს სიმღერა თქო და მივხვდი რომ სახლში რომ უსმენდი 1 დღე, 2 დღე, 3 დღე ძალიან მომწონს ეს სიმღერა. აი თან ჩემია და რა თქმა უნდა მომწონს, მელოდია მეცნობა, ეს არანჟირებაც მომწონს, ამ ბიჭის რაღაცა უნაკლო ნამღერიც მომწონს და არ მიკითხია მათთვის, არავისთვის ჩემს სტუდიაში და დავდე ჩუმად, მოკლედ ეს მათ დაუკითხავთ სოციალურ ქსელებში და მართლა ელვის სისწრაფით გავარდა და სადღაც შუა დღისთვის უკვე 9 მილიონამდე ასული იყო ჯამში TikTok-ზე სიმღერას და ну ამაყად მე ჯგუფში ჩავაგდე რომ ეს შეგიძლიათ და მე უკვე მე დუეტიც ხო ჩავწერე და დუეტი იმით ჩავწერე რომ იყო დიდი დავა რომ არა ბიჭი ჯობია არა გოგო ჯობია ჩვენი ნინო ჯობია ხალხი წერდა გააფუჭეს ეს სიმღერა ზოგი ჯობდა რომ ბოდიში ნინო მაგრამ ეს ბიჭი უფრო AI და მოკლედ არ დავწყვიტე ხალხს გული და დუეტი ჩავწერეთ მაგრამ ამ სიმღერას ვფიქრობ რომ ახალი სუნთქვა შემატა ეს სიმღერა ჩემს რეპერტუარში არის გამორჩეული სიმღერა მარეხ გოძიაშვილის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამ ქალბატონს იმიტომ რომ ამ სიმღერით შემიყვარა ხალხმა ალბათ გამართლებაც არის იცი რა თქმა უნდა მაგრამ შრომაც არის მაგრამ გამართლებაც არის თუმცა რატომღაც ხალხს გონია რომ აი პირველი სიმღერა ერთი სიმღერა ჩავწერე წაღვერდა თბილისი და всё გავარდა არ იყო ესე მანამდე მთელი ბავშვობა დავდიოდი სხვადასხვა პედაგოგებთან სხვადასხვა სიმღერებს წერდი მაშინდელ ანსამბლი უნივერსიტეტი იყო ახლანდელი ქართული ხმები მათთან დუეტი მქონდა ну უამრავი შრომა იყო ჩადებული და
არ ხდებოდა პოპულარული და სხვათა შორის რჩევა მინდა კიდევ მივცე, ბევრი ახალგაზრდა მოსულა, მე რადიო მაქვს, რადიო დარდიმანდი და იცი რა ახალგაზრდებს რა აქვთ, რომ აი თქვათ ერთ სიმღერას რო ჩაწერენ, უნდათ რომ ეგრევე აიტაცონ, გახდეს პოპულარული, გავარდეს და თითქოს მერე იმედ გაცრუება აქვს, რომ აი არ გახდა მოტივაცია გიკარგება აზრი აქვს და არ არის ეს, არ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნდა იშრომოთ და ძალიან ბევრი გააკეთოთ, რომ შეიძლება ისეთი სიმღერა გახდეს პოპულარული, საერთოდ რო არ წარმოგიდგენია. და შეიძლება ისეთი სიმღერა არ გახდეს პოპულარული, იყო დარწმუნებული, რომ არა ეს სიმღერა გავარდება და არ ვარდება. არ ვარდება. და როგორ არ უნდა დაკარგო ან მოტივაცია ან დისციპლინა მაგ დროს? აი თქვენ როგორ არ დაკარგეთ? ძალიან უნდა გიყვარდეს შენი საქმე. ანუ არ უნდა მუშაობდე, იმიტომ რომ მუშაობ. აი მე პრინციპში რომ არა ეს ალბათ დღესაც არ ვიქნებოდი ესე, იმიტომ რომ დღევანდელ დღესაც ჩემთვის არ არსებობს სამუშაო საათები. 24 საათი ამ საქმეზე ვმუშაობ. თუ გადაცემა, თუ პოდკასტის სტუდია, ჩაწერა, წასვლა კონცერტზე, სოციალური მედია, აი ყველაფერი 24 საათი მარტო ნუ რომ ძინავს, თუმცა რომ ვიძინებ მაშინაც ვფიქრობ მერკი. ანუ ძალიან უნდა გიყვარდეს ის საქმე, რასაც აკეთებ. რო დაგავალონ, ალბათ ვერ გააკეთებ. ეგრეგულიანად ვერ გააკეთებ. ვერა. როდესაც გიყვარს. და სხვათა შორის ბევრს უკითხე, რომ თქვათ დააპროდიუსინგებდი ადამიანს და ძალიან რთულია, იცი, მიფიქრია, შემოთავაზება მქონია რამდენიმე მომღერლისგან და გამიჭირდება, იმიტომ რომ 24 საათი სხვა ადამიანზე უნდა იყო კონცენტრირებული და გადართული, სხვა შემთხვევაში იმ შედეგს ვერ მიიღებ. ამიტომაც ანუ ოჯახის წევრი უნდა იყოს, ან შენი თავი უნდა იყოს. თქვენი თავი არჩივნეთ რეალურად. კი. თუმცა მარტო მე არ ვარ, ხა არ შემიძლია რა ვღნიშნო, გარდა იმისა, რომ მე 24 საათი ესე ვარ, თავიდანვე და დღემდე ასევეა გიორგი, ჩემი მეუღლე, ყველაფერში ჩართული. ჩემ სტუდიაში მუშაობენ ადამიანები, ბექარ შემიძლია რა ვღნიშნო, ასევე მყავს პროდიუსერი, მენეჯერი და კიდევ ადამიანები, ვინც არანჟირებებს სხვადასხვა პერიოდში მიკეთებდნენ, სასახო ბუკელაშვილი არ შემიძლია რა ვღნიშნო, კოტენონიკოვი არ შემიძლია რა ვღნიშნო, ბექა ნიკოლაიშვილი, რომელიც დღემდე უკვე 20 წელზე მეტია, 24 საათი ამ საქმეშია ჩართული და უამრავი, ანუ ეს არ არის მარტო ჩემი შრომა. ძალიან ბევრი ადამიანის 24 საათიანი მუშაობა ჩადებული ამ ყველაფერში. ძალიან მაგარი გრძნობაა. მაგარი, კი. კი, მაგრამ ნუ ეს არის ჩემი ცხოვრება. და ასევე AI-თან თქვენ არ შემიძლია რომ არ აღვნიშნო, არც თუ ისე ცოტა ხნისინ გამოუშვით თქვენი პარფიუმი. კი ბატონო. საფრანგეთში მზადდებაო ეგ გავიგე. და მაგასაც დიდი გამოხმაურება მოყვა და როგორც ვიცით თქვენ თქვით რომ 500 ცალი არისო და შემდეგო კიდე გამოუშვებო. აი პარფიუმი რატო? იმიტომ რომ რეალურად ბევრი აი ინფლუენსერი ან ვინც ამ სოციმედიაში რეალურად ყველან სახის მოვლის რაღაცებს უშვებს მეიქაპის, აი რატო მაინც და მაინც პარფიუმი? იცი რა, მე მინდოდა გამომეშვა პროდუქტი, რომელიც იქნებოდა საიმიჯო, იქნებოდა იშვიათი, სასაჩუქრით იშვიათი, იქნებოდა ხარისხიანი და ასევე არ მინდოდა რომ იმებაძა სხვისთვის. იმიტომ რომ ქართულ ბაზარზე საკმაოდ ძლიერად აკეთებენ გოგოები ამ ყველაფერს და ძალიან ვაფასებ მათ შრომას. და ნუ ხო ვუყურებ როგორ ხარისხიანად და კარგად აკეთებენ, ძალიან დიდ შრომას დებენ ამ ყველაფერში და არ მინდოდა იცი რაღაცა მეც საცხი გამოუშვი ჩხეიძე ნომერი 5 არ მინდოდა ეს და მინდოდა რომ განსხვავებული ყოფილიყო. და საფრანგეთში შევუკვეთეთ ფანუჟის ქარხანას. ნუ შევუკვეთეთ რა, ეს არის ყვარსებული სურნელი, გავაგზავნე მე რა ინგრედიენტები მინდოდა და მუშაობა ხდებოდა 1 წლის მანძილზე. აი ეს სურნელის დაყენება, მერე პროცენტის აწევა, რამდენად გრადი უნდა ყოფილიყო და ნუ თავი რო არ მოგეწყდა, მოკლედ 1 წელი მუშაობდით ამაზე, იმიტომ რომ გამოგზავნოს დრო უნდა მერე ხო. და ყველაფერი დიზაინი, შეფუთვა, ფლაკონი, ყველაფერი იქ გაკეთდა. აქ უბრალოდ
პარკები გავაკეთეთ და ნუ ღირებულებაზე მოყვა ძალიან. სხვათა შორის კრიტიკა ამასაც მოყვა ძალიან ბევრი კრიტიკა თუ ბულინგი თუ დაცინვა თუ რა ვიცი რაც არის ხო აქედან გამომდინარე ვერ გაიგებ ეს თუ ამბობდი რომ იცი რა ესეც სიმღერა ხო არ არის ხო რაღაც გავიგე რომ ვიღაცას შეიძლება არ მოსწონს იმ ჟანრის სიმღერა და შეიძლება შეწუხდეს რომ მოისმინოს მაგრამ მე რომ გამოუშვის სუნამო თქვა რატო შეწუხდა ვიღაც ადამიანი ეს ვერ გავიგე მაგრამ ეს კარგია იცი რა თავიდან მეწყინა იმიტომ რომ მინდოდა რომ ყველა კრიტერიუმი და ხარისხობრივი რაღაც ისე მეამაყებოდა რომ გამოუშვი და აი ვერ მივხვდი რომ აი რა უნდათ ვერ გავიგე ხო აი ვერ გავიგე მე მივხვდი რომ ძალიან კარგია იმიტომ რომ ისეთი რეზონანსი მოყვა რომ ვაპირებდი პრეზენტაციის გაკეთებას და უბრალოდ აღარ გავაკეთე იმიტომ რომ აზრი არ ქონდა იმიტომ ვირუსულად იყო ეს ყველაფერი გავრცელებული და მე გადამიარა ანუ ამ ყველაფერმა თუმცა ეხლა ვაპირებ რომ ყოველთვის ვითვალისწინებ კრიტიკას ანუ ადამიანები ეს იმას არ ნიშნავს რომ არ ვიღებთ ამ წინს თუნდაც რომ თავის მოსაზრებას დაწერენ ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა თუნდაც ფასზე რომ ამბობენ რომ ძვირია 500 ლარი ჩემთვის ეს გასათვალისწინებელია თუმცა პირველი შეკვეთა არ იყო ამაზე გათვლილი რომ თქვა მასობრივი ყოფილიყო ეს უფრო სასაჩუქრე ვერსიად გამოუშვი ლიმიტირებული და აუცილებლად გავითვალისწინებ შემდეგ ეტაპზე და ჩემთვის კრიტიკა როგორც სიმღერაში და როგორც ჩემ შემოქმედებაში ასევე სუნამოში ძალიან მისაღებია მაგრამ ბულინგი დაცინვა ხო, ну ცოტა გამახიზიანებელია ხო. და მაგას როგორ უმკლავდებით თუ რეალურად არც მიგაქვთ? ის ადრენალინი და ის სიხარული მე რაც კარგი მოდის, იმდენად ბევრია, რომ იმას აღარ აქცევ ყურა ხო, არ აქცევ ყურადღებას და ეს სიმღერა რაც აქვს Neo Parfums, სხვათა შორის ვირუსულად გავრცელდა. ეს სიმღერა მე დავწერე პარიზში ალბათ 20 წლის წინ მელოდია მქონდა და AI-ს გავაკეთებინეთ ამის არანჟირება და მე ჩავწერე სტუდიაში. მოკლედ და ვირუსულად გავწერდა ეს სიმღერა. და AI-სთან კიდე აპირებთ, ასე ვთქვათ, თანამშრომლობას? კი, მაქვს რამდენიმე გაკეთებული ვერსია და ზაფხულისთვის 2-3 კარგ ტრეკს შემოგთავაზებთ. როგორც ვიცი და როგორც გავიგე, აპირებთ ახალი პროექტის დაწყებას. ტიფლისი უნდა ერქვას. კი, გაკეთებული მაქვს ეს პროექტი, გადაღებული მაქვს სატელევიზიოდ და ძალიან მინდა რომ გავაკეთო კონცერტი, სადაც დავპატიჟებ ადამიანებს და აი ის ძველი თბილისი მინდა გადმოვიტანო და ისეთი ნინო მინდა გაჩვენოთ, როგორიც აი ბავშვობიდან ვუყურებ ჩემს თავს. და ჩემთვის ძალიან საინტერესოა როგორ განვახორციელებ ამ ყველაფერს და საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ ერთია ვთქვათ, როდესაც სახალხოდ გამოდიხარ და სხვანაირი ხარ, უფრო მხიარული და ენერგიული, მაგრამ ეს პროექტი აბსოლუტურად სხვა შინაარსის და სხვა დატვირთვისაა და ძალიან მინდა რომ კარგად გავაკეთო უკვე კონცერტის სახით. თუმცა სატელევიზიო ვერსია გადაღებულია უკვე და შემოდგომაზე დაიდება ჩემს YouTube არხზე. იქნება პრემიერა. ან თქვენ მარტო აპირებთ ამ ყველაფერს თუ იქნება რამდენიმე მომღერლებიც, რომლებიც არიან კოლაბორაცია არის მომღერლებთან, ვისთან ჯერ ვერ გეტყვი. არა, რა თქმა უნდა. და მუსიკოსები არიან, ცოცხალი ბენდია, სადღაც 12-14 ადამიანია დაკავებული. ისე მაინტერესებს, რაღაც ინტრიგნული იყო ის ვიღაცასთან რო აპირებთ კოლაბორაციას. რა თქმა უნდა, არ გეთქვამინებთ, მაგრამ ხო, ძალიან საინტერესოა. ანუ ეს არის შოუ, ანუ ტიფლისი არის შოუ და გაკეთებული, მოკლედ გამოგზაურებთ ძველ თბილისში რა. ძალიან საინტერესო იქნება და ერთი სული მაქვს, როდის დაიწყება. მადლობა. როგორც ვიცი, ყავთ შვილი, რომელიც ახლახანს დაინიშნა, ხო? კი. და აი, დედობა და კარიერა რამდენად შეთავსებადი იყო თქვენთვის? არ იყო შეთავსებადი ნამდვილად და
ვერ მოვიტყუები, რომ რაღაცა უნაკლო დედა ვიყავი და ბავშვს ყურადღებას არ ვაკლებდი. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრის ხარჯზე ამაში მომაკლდა ყურადღება და მოვაკელი მარიკოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო. აი რო ხო გითხარი 24 საათი ესე იყო პირველივე დღიდან ამაზე ვმუშაობდით და აბსოლუტურად როგორ იყო იცი რომ დედაჩემთან იყო მარიკო, მომყავდა, მიმყავდა, ძიძა გვყავდა, მოკლედ როგორც ხდება ხოლმე და რა თქმა უნდა დედა ძალიან დამეხმარა ამაში და ოჯახმა ძალიან ხელი შემიწყო და არა მარტო დედა, ჩემი მეუღლეც ამომეხმარა, იმიტომ რომ ხო არიან კაცები, რომ არაფერს მიხედე, რაღაცა საჭმელი, სარეცხი თუ სახლი ჯერ წესრიგში და მერე გარეთ არა, გიორგი ყოველთვის იყო, რომ საქმე გააკეთე და მაგაში ძალიან გვერდში მედგა ყოველთვის და ასევე დედა, ასევე მამაჩემი, მოკლედ მარიკოს მშობლები ძირითადად იყვნენ და არიან დედაჩემი და მამაჩემი და ხანახა მგონია რომ ჩემი და არის. ძირითადად ეგრე ხდება ხოლმე. ესეთი დამოკიდებულება გვაქვს ეხლაც და მარიკო, იცი როგორი გოგოა, კუროა ზოდიაქოთი და დიდია. ანუ ძალიან დინჯია, ჭკვიანია, გაწონასწორებულია და აი შემიძლია რომ აი მგონია მართლა რომ ჩემ ხელა, აი ხანდახან მგონია რომ ჩემზე დიდია. მე ტყუპები ვარ ზოდიაქოთი და უფრო ბავშვური ვარ, რაღაცა მსუბუქი, ჰაეროვანი და ისე დამარიგებს ხოლმე ჭკუას რომ მე ხვდები რომ ცოტა მეც უნდა დედის ამპულაში ზოგჯერ. ამპულაში ვიყო, ხო. და დედამთილის ამპულაში როგორია? სიდედრის. ბაი, იცი რა არის? ცოტა უცნაურია, ხო და სულ მეკვირდა ხოლმე სიდედრების სიძეებს რო აქებდნენ და აქებდნენ კი არა, ასე ვთქვათ, რო ეტენებოდნენ რა, როგორ გითხრა, აი მე რაღაცა ის გაგიმზადო, ის გაგიმზადო, ყავა მოგიტანო, მოგართვა თუ რაღაცა და ვფიქრობდი რომ აი რა არის, მაგრამ მივხვდი რომ მეც ნეონეოსი თვისებები შემემჩნდა და რატო ვიცი? მე ამოვხსენი რა არის ეს? შენ შვილს რო ხედავ რომ არის ძალიან ბედნიერი, რო ხედავ რომ უყვარს უზომოდ და რო ხედავ რომ იმასაც ძალიან უყვარს და პატივს ცემს შენ შვილს, გინდა რომ ასე ამოვნო და ყველანაირად ყურადღება გამოხატო და მოკლედ ამოვხსენი რა არის სიდედრის ფენომენი. ძალიან დიდი ბედნიერება და ეს ამბავი რო გაიგეთ, აი რა იგრძენით? აი მე შოკი ვიგრძენი, იმიტომ რომ ბობოდიში არ ვიცოდი, ანუ მარიკო იყო წასული ბელგიაში ბობ დილანის კონცერტზე და იქ ჩააკითხა ჯერემი და ჩაუტანია ბეჭედი ნიშნობის და დადო ინსტაგრამზე. ოღონდ მე არ შევსულ არ მის ინსტაგრამზე, აქვს დახურული პროფილი და მე სტუმრები მყავდა და ტელეფონზე იცი რა მოხდა, ხო არის რომ ერთ ზარს არ აიღებ ორზე, ტელეფონი არ გაჩერებულა, მესეჯები ცალკე მოდის, WhatsApp-ი ცალკე მოდის, რეკვები ცალკე, ფიქრობ რომ ხომ შვიდობა რა ხდება და გილოცავთ რა, აბა რას გძნობ ზოგი მეუბნება, ფიქრობ რას მილოცავენ, ვერ გავი. რა ხდება და ინსტაგრამზე მარიკომ დადო სტორიო და მოკლედ ეს წავიდა ეს ბეჭდის სტორი და მოკლედ ასე ვთქვათ მედიისკენ გავიგე მარიკოს ამბავი და შოქში მართლა ვერ გავიაზრე რა, მაგრამ მერე უკვე შევეკვირე. ძალიან სასაცილო ისტორია რეალურად. ხო, უცნაური. და მედიასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კურიოზები გაქვთ თქვენ, ანუ სასაცილო რაღაცები, აი თუნდაც თვაზე რო წაგიკითხეთ ცეცხლი. აი თვაზე ხო. იცი რა არის კურიოზები მემართება ხო, აი როცა მინდა ხოლმე რომ მოვიფიქრო ესე ვერ ვიფიქრებ, მაგრამ ზოგადად კურიოზები მემართება. რაღაცა ჩემი უფრო გულუბრყვილობის გამო, მეამიტობის გამო და დაუდევრობის გამოც და ადრე როდესაც სანამ გავთხოვდებოდი, უფრო მეტი კურიოზები მემართებოდა, იმიტომ რომ როდესაც ვინმეს ვეპრანჭებოდი და რომ მინდოდა, რომ ვცდილობდი, რომ კარგად ყოფილიყავი ან გამოპრანჭული და ან ვინმეს თავი მომეწონებინა, ნუ საშინელებები მემართებოდა ყოველთვის. ძალიან მაინტერესებს რა, აი თუ გახსენდებათ ერთი კონკრეტი. იცი რა, ეს არ მახსენდება, მაგრამ ერთხელ მოვყევი ეს ისტორია და ეხლა მოვყვები, იმიტომ რომ ძალიან ადრე იყო და მე მგონი არ ახსოვთ.
მახსოვს უნივერსიტეტიდან წავედით კალათბურთზე. იცი ეს ისტორია? არა. გოგოები წავედით კალათბურთზე და ვერის პარკში იყო ეს კალათბურთი და წარმოდგენა არ მაქვს ხა კალათბურთის შესახებ და წავედით გასაპრანჭად რასაკვირველია. რო შევედით და დავჯექით ჩააგდეს ერთი ბურთი ერთმა ბიჭმა გამომხედა, ვინც ჩააგდო რა. ფიქრე რაღაცა გავიპრანჭე. მეორეს გადაულაპარაკა, გადაითამაშეს ბურთი, კიდე ჩავარდა, მე უკვე ორმა გამომხედა. მოკლედ მთელი თამაში ხან ვინ მიყურებს და ხან ვინ რა. მე კი რა გოგოების ჭკუაზე არ ვარ, მაგრამ მე მიყურებს, აი მე. გაგიჟებული ვარ მთელი თამაში, რომ გონია რომ აი ჩემზე საუკეთესო არავინ არ არის. უკვე მე გავიდა უკვე ნახევარი თამაშია, 3 მიყურებს. უკვე ყველა გიყურებს და უკვე ბოლოს არის გადამწყვეტი და ბოლოს უკვე მთელი გუნდი მიყურებს და ვფიქრობ რომ ალბათ ერთმანეთს ეუბნებიან რომ იქ რა ლამაზი გოგოსის რა. აი მომიტაცებენ იქიდან წავალ თუ არა გამიტაცებენ და ავიხედე და ტაბლოს ქვეშ ვიჯექი. თურმე ანგარის უყურებენ. აი ისეთი მეტ გაცრუებული წამოვედი იქიდან რომ მე ჩემს ცხოვრებაში კალათბურთზე აღარ ყოფილვარ და აღარ სწავა. ხო და ესეთი რაღაცები ჩემ სამეგობროებში როცა უფრო სიტუაციას რომ მოაქვს სიტუაციები რომ უფრო ბევრს ყვები და სულ მაყოლებენ რაღაცა სასაცილო ისტორიებს. აი ფანთან რაზე? აი ფანთან რამე თუ მოხდა რა ისეთი. ეს სასაცილო ან დასამახსოვრებელი რაც აი სულ გახსოვთ. ვაიმე, იცი არის ძალიან მანებიურებენ სხვათა შორის. სასაცილო არ მახსენდება ესე, მაგრამ აი ჩემ სტუდიასთან იმ დღეს დაწერა ვიღაცა რომ ნინო ძალიან მიყვარხარ და ძალიან გამეხარდა. 2 დღის წინ ადამიანი იყო მოსული, მოიტანა დინამიკი და გარეთ იდგა და მღეროდა. ოღონდ იმდენი ხანი მღეროდა, რომ მე ყველა შეაწუხა გარშემო. თქვენ სიმღერებს? თუ უბრალოდ გიმღეროდათ? ჩემსაც და სხვებსაც. ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ზოგჯერ ისე არ იხობებ და ნამდვილად განებიურებული ვარ ჩემი თაყვანისმცემლებისგან, ძალიან მიყვარენ და მადლიერი ვარ. აი თითო და განსაკუთრებით დიდი სიამოვნება გარეთ კონცერტი, როდესაც ბევრი ხალხია და აი საოცრება დიდი სხვა ენერგია რომ მოდის და შენც მაქსიმალურად გასცემ ამ სიყვარულს და ორ მაგს იღებ. აი ეს არის, არ ვიცი, მსგავსი ბედნიერება არ არსებობს. და თქვენთვის რა გრძნობა, როდესაც აი ახალგაზრდები თქვენ სიმღერებს უსმენენ? ვაიმე, აი ახალგაზრდებზე ფანზე გავახსენ და თელავში მქონდა კონცერტი და ერთი უსაყვარლესი პატარა, ახალგაზრდა 14-15 წლის ბიჭი ამოვიდა, ესეთი ბეჭედი გააკეთა. ვაიმე. და სცენაზე ხელი მთხოვა. კიდევ იმავე კონცერტზე უნიჭიერესი ბავშვი იყო, დამხატა, როგორი სიდიც გამოუშვი. ისეთი და უკან აფრიალებდა ამ ნახატს და დავინახე, ამოვიყვანეს ეს და დღემდე მაქვს სტუდიაში ეს ნახატი, მაჩუკა. ძალიან მაგარია. ვიცი, მართლა უდიდესი ბედნიერება ხალხის სიყვარული, აი უდიდესი. ძალიან თან პატარა, ანუ ახალგაზრდა თაობა და ძალიან მიყვარს ხოლმე, როდესაც გარეთ მაქვს კონცერტი, მე მიყვარს Instagram-ზე ხომ ვსთორავენ და ვცდილობ, რომ არავინ არ გამომრჩეს და გადავიტანო, ხო? თან მე მახსოვს დაახლოებით აი 2 წლის წინ, 3 წლის წინ ვის მანქანაშიც არ უნდა ჩამშდარიყავი. არ ვიცი, TikTok-მა იყო ტრენდში თუ რა მოხდა, არ ვიცი, ყველა უსმენ და არ ვიცი შენი თვალები რამ შემოყარა მაყვალას. მეც ამაკვიატებინეს. მაყვალა TikTok-მა, მე მგთუარსები გოგოებმა გადაიღეს, ცეკვით და მაგან გატრენდა და საკარეჯოში მქონდა კონცერტი და პატარა ბავშვი გოგო იყო. და მღეროდა მითხარ საათ გახსოვს ეს ვიდეოც რო გავცადა და რაღაცა აი წარმოუდგენელი ხმით ყვიროდა ამ სიმღერას და ეს ისე გავარდა ეს ვიდეო რომ მე უკვე ეს სიმღერა გატრენდა ძალიან. სოციალურ მედიას ესე იგი ძალიან უყვარხართ, ესე გამოდის. კი, ახალგაზრდა თაობას რა ძალიან აქტიურია სოციალურ მედიაში, განსაკუთრებით TikTok-ზე, თუმცა Facebook-ზე უფრო ჩამხელები არიან. ყოველთვის ვაკეთებ მაგის სტატისტიკას სხვათა შორის. და თქვენ ფიქრობთ, რომ აი თქვენი ჟანრის ანუ ამ
ჟანრის გამგრძელებელი არის ვინმე? ან ვინმე გაგიგიათ, ვინც აი თქვენ ჟანრს ესე იცი რა აყოლოდა? არის, ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც კარგად მღერის. მაგრამ პროდუქტის შექმნა, ამის გაყიდვა, რეალიზება და ამის დაფუძნება კიდე ცოტა რაც რთულია. წეღან აღვნიშნე, რთულია და გარკვეული შრომასთან არის დაკავშირებული და ასე რომ არ ვიცი, დიდი შრომა და ესე რო გითხრა ვინმეს ხედავ არ მახსენდება ნამდვილად. თუმცა უამრავი ნიჭიერი ახალგაზრდა თუნდაც TikTok-ზე ღერიან ლაივებს რთავენ, ზოგი ფანდურზე უკრავს, ზოგი ისე მღერის, ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან. თუმცა ამის დასტაბილურებას დიდი შრომა და ფინანსები სჭირდება რასაკვირველი. მაინტერესებს ქალაქური ჟანრი. რო შეგეძლოთ, აი ეხლა აი ამ თაობაში, აი თქვათ 20 წლის რო იყოთ, ეხა ისევ თავიდან აირჩევდით ქალაქურ ჟანრს, სულ ქალაქურ ჟანრს აირჩევდით. კი. თავიდან რო გავდიოდე ამ გზას. ამ გზას, აუცილებლად ზუსტად ის გავივლიდი, როგორც აქამდე გავიარე. თუმცა ვთვლი, რომ დროა, რომ აუცილებლად სოლო კონცერტი უნდა გავაკეთო, არ მაქვს აქამდე გაკეთებული. არაერთი სოლო კონცერტი მაქვს გაკეთებული სხვადასხვა ქვეყნებში. საბერძნეთში მქონია, ისრაელში მქონია, მაგრამ საქართველოში აი ესე რომ ხო არ მაქვს გაკეთებული სოლო კონცერტი. თუნდაც თქვა აი მე და ერთი მომღერალი რო იყოს, აი არასდროს არ მაქვს ეს გაკეთებული და თვლი რომ ნამდვილად მოვიდა დრო რომ გავაკეთო რა. იმსახურებთ. იცი რა, ხო რამდენად ვიმსახურებ, ეს უკვე მე კონცერტზე გამოჩნდება, მაგრამ რაღაცა მომწიფდა ის დრო, როდესაც უნდა გავაკეთო. მე არ წარმომედგინე რომ არ ქონოთ ესე ცალკეულად, იმიტომ რომ იმ ხელმოთხოვნა იქნებოდა თქვენზე რომ არ ვიცი. ხო, რა ვიცი, იცი რა, რაღაცა სულ ფიქრობ, რომ ამას კიდე ცალკე შრომა უნდა და ცალკე უდიდესი რესურსი, ხო და ეხლა ვთვლი, რომ აუცილებლად გავაკეთებ. ძალიან მოხარული ვიქნები და როგორც მივხვდი და რასაც ვუყურებ, თითქმის ყველაფერი ამოვწურეთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაგიხადეთ რომ აქ მოხვედით. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო და ძალიან გახსნილი ხარ შენ თვითონ რესპონდენტთან და იმდენად კარგი აურა გაქვს, რომ ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით. ასევე დავამშვიდობებ ჩვენ მოყურებელს. დიდი მადლობა რომ ჩვენ ამ კარგ პოდკასტს უყურეთ და ძალიან დიდი მადლობა მართლა აქ რო ხართ. მადლობა, წარმატებები.